რამდენიმე დღეში რესპუბლიკური პარტია პარტიულ კონფერენციას გამართავს მმართველი კოალიციის შემადგენელი და ბევრი თემის მიმართ ყველაზე კრიტიკულად განწყობილი გუნდი დღეს ცხრიანს ეუბნება, რომ პოლიტიკურ დღის წესრიგს ის კოალიციის ფარგლებში განსაზღვრავს. თუმცა მათივე საუბრიდან გამომდინარე კონფერენციაზე ძირითადად წინას არჩევნო დაპირებების დროულად შესრულების სტრატეგია დაისახება, რაც უკვე ნიშნავს იმას, რომ შედეგები უსიამოვნო შეიძლება იყოს მმართველი კოალიციის ნაწილისთვის. ნინო არგულიანი რეპორტაჟით. საუბრობთ პოლიტიკურ დღის წესრიგზე, პარტიის საგარეო პოლიტიკაზე, ასევე ქვეყნის ლაპარაკვით კონსტიტუციურ რეფორმაზე, რაც გულისხმობს ასევე თვითმმართველობის საკითხებს, საარჩევნო სისტემას. კოალიციური თანამშრომლობიდან კოალიციურ შეთანხმებამდე რესპუბლიკური პარტია 7 დეკემბრისთვის ემზადება. დავით და თანაგუნდელები პარტიულ კონფერენციაზე პოლიტიკურ დღის წესრიგს გამოკვეთავენ. ამბობენ, რომ ხელისუფლებაში ყოფნის 2 წელი გავიდა, აღებული ვალდებულებები კი ბოლომდე შესასრულებელია. ჯერ კიდევ ყავს შეერი გამგებლები, საშემოსავლო გადასახადი ჯერ კიდევ არ გაიყო ცენსა და თვითმმართველობებს შორის და ეს პრობლემებს ქმნის და ეს გამოწვევა არის. ჩვენ ბუნებრივია ვილაპარაკებთ პოლიტიკური კულტურის გაუმჯობესებაზე კოალიციაში შიგნით. ტემპებში არის სხვაობა ჩვენსა და ჩვენს პარტნიორებს შორის. არავინ ამბობს ვარს ამ ვალდებულებებზე. უბრალოდ ჩვენ ვიწევს ხოლმე ერთმანეთის დარწმუნება იმაში, მოვიდა დრო, რომ უფრო სწრაფად დავიწყოთ დემოკრატიული მოდერნიზაციის პროცესი. რესპუბლიკელების გეგმები მხოლოდ პარტიული არ არის. კოალიციაში შემავალ პარტიაში ამბობენ, რომ საქმის კურსში კოალიციის პოლიტსაბჭო რამდენიმე თვის წინ ჩააყენეს. დავით საგანელიძე საკანონმდებლო ორგანოში გუნდის ლიდერია. იგი ამბობს, რომ კოლეგების გეგმებს არ იცნობს. იმედი მაქვს, რომ ალბათ პარტია რო ჩამოყალიბდება, პირველ რიგში ალბათ თავის პარტნიორებთან კოალიციაში, თავის პარტიორებთან უმრავლესობაში დააყენებს ამ საკითხს და შემდგომ გამოიტანს სამსჯავროზე. ძალიან ცუდი იყო, რომ თუნდაც ეხლა ამ მოსმენებთან დაკავშირებით უმრავლესობა 2 კანონპროექტით წარსდგა. ბევრი რამე გაკეთდა, მაგრამ არ ჩანს და აი ეს და გასაკეთებელია კი ბატონო, ისევ ვამბობ, რომ რა თქმა უნდა სტრუქტურა არის მნიშვნელოვნად ალბათ დასაფიქრებელი. დაპირებების შესრულების პროცესს ყურადღებით დააკვირდებიან კოალიციიდან თავისუფალი დემოკრატებიც. სამწუხაროდ ეს უკვე ტენდენციაა, რომ ხელისუფლება ივიწყებს იმ დაპირებებს და იმ პრინციპებს, რომლითაც მოდის ხელისუფლებაში. ჩვენ სწორედ ამ პრინციპების ერთგულებით ვიბრძოლებთ ოპოზიციაში და გავაგებინებთ ჩვენ ხალხს, თუ რა და ვერ შესრულდა ხელისუფლების მიერ. ბოლო მოვლენებმა დაგვანახა, რომ ერთიანობა კოალიციაში უფრო მცირეა. რესპუბლიკელებმა არაერთხელ თქვეს, რომ უმრავლესობიდან ყველაზე ბოლოს წავლენ. პირველები კი ისინი უნდა წავიდნენ, ვინც კოალიციის დაპირებებს არ უერთგულებს. საკონსტიტუციო რეფორმა, საგარეო პოლიტიკა, უშიშროება, აგრარული რეფორმა – ეს იმ თემების მცირე ჩამონათვალია, რომელზეც კონფერენციის ფარგლებში კვირას იმსჯელებენ. რესპუბლიკური პარტია რეფორმების გასატარებლად კონცეპტუალურ მიდგომებს წარადგენს.